რადგან დღეს ორშაბათია, ტრადიციას არც დღეს არ დავარღვევთ და ძალიან დიდი სიყვარულის მივესალმებით მამაკახაბერ გოგოტიშვილს. დღემშვიდობისა მამაკახაბერ. აღდგა მოგესალმებით თქვენ და ჩვენს ძვირფას მაყურებელს. ზიარება და აღსარება. დიახ. თემები, რომელზეც თითქოს ყველაფერი ვიცით, მაგრამ კითხვები მაინც ძალიან ბევრი გვიჩდება ჩვენს და ჩვენს მაყურებელს, ასე რომ მიყვეთ თან მიმდევრობას და თქვენთან ერთად ჩვენ შემოგეშველებით ამ კითხვებით და იმედია ყველა კითხვას პასუხი გაეცემა ამ უახლოესი 20 წუთის განმავლობაში. მე კვლავ შევახსენებ ჩვენს ძვირფას მაყურებელს, ჩვენი საუბრების მიზანი რა იყო, რატომ დავიწყეთ ეს საუბრები. ეს გახლავთ 1700 წლის იუბილე, 2026 წელს 1700 წელია ჩვენი ქრისტიანულ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებისა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გვესაუბრა საეკლესიო საიდუმლოებებზე. რომ აი 1700 წელი უნდა იქნას აღნიშნული, რაღაცით უნდა გამოხატოს ეს ადამიანმა და ვინც არ შემოერთებია აი ამ საიდუმლოებებს, რომ შემოგვიერთდნენ და გავუადვილოთ ეს გზა. ასევე დავანგრიოთ მითი, რომ ორშაბათი მძიმე დღეა და ასე დავიწყოთ ხოლმე, რომ არის რაღაცით ვუადვილებთ ადამიანებს, ესე იგი. კი ბატონო, შენიშვნა მიღებულია. არა, შენიშვნის სახით არა, უბრალოდ ესე ხო ყველა ესე ამბობს, რომ ორშაბათი მძიმე დღეა და ჩვენ რაღაცა ცოტა გავუხალისოთ მათ ეს დღე, რომ ვისაც მძიმე შრომა უწევს, მოკლედ რომ რაღაცნაირად კარგი ინფორმაციები მიიღოს და კარგი ინფორმაციებით დაიტვირთოს. რაც შეეხება ჩვენ საიდუმლოებებს, ვისაუბრეთ, პირველი არის ნათლისღების საიდუმლოება, მეორე მირონცხება, ამის შესახებ ჩვენ მქონდა გასულ კვირას საუბარი და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი გამოხმაურებები მქონდა ამას, ჩემთან პირადი ზარებით თუ მოწერებით იყო ეს გამოხატული და მე ძალიან მიხარია, ესე იგი თვალს გვადევნებს საზოგადოება. ეხლა რაც შეეხება შემდეგი სანამ ზიარებამდე მივალთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ აღსარების საიდუმლოების შესახებ. აღსარება გახლავთ გარეგნულად ეს ასე გამოიყურება, რომ მოძღვარს ანალოგიას ვეძახით ჩვენ ესეთი დასაბრძანებელი ადგილია, სადაც უნდა დაბრძანდეს სახარება და ჯვარი და აი ამ ჯვართან მოძღვარი დადგება და ისმენს ადამიანის აღსარებას. ანუ ადამიანი მოდის და ყვება თავის ცოდვებს. ეს არის გარეგნული ამისი გამოხატვა. ამის შემდგომ მოძღვარი აძლევს მას შენდობას და ოლარი, რომელიც შესამოსლის ერთ-ერთი ატრიბუტია, მოკლედ გადააფარებს მას თავზე და წაუკითხავს შენდობის ლოცვას და გათავისუფლებულია ამ ცოდვებისგან ადამიანი. აი ესე გამოიყურება მოკლედ გარეგნულად ეს ყველაფერი, მაგრამ ამას გააჩნია რა თქმა უნდა შინაგანი მხარე. ჩვენ აღვნიშნეთ და კვლავ უნდა ვთქვა ამის შესახებ, რომ თუ რაიმე ფორმალურად ხდება, მას ეკლესიური, ესე იგი, ეკლესიურობასთან შეხება არაფერი არ აქვს. იმიტომ რომ ეს თუ ადამიანს გადაექცა რაღაცა ფორმალურად, იმიტომ მოინათლა რომ რაღაცა თეთრი პერანგი უხდება, თეთრ პერანგს აცმევენ წყლიდან ამოყვანილ ადამიანს და რაღაცნაირად უნდოდა რომ კარგი სურათები გადაიღო, ან ჯვარსაც ამიტომ იწერს რომ ლამაზ სადედოფლო კაბაში გვირგვინით თავზე, ესე იგი, წარმოჩნდეს რაღაც ლამაზ ფონზე, მხოლოდ და მხოლოდ ეს ფორმალური მხარე თუ ადარდებს, მაშინ ჯობს რომ ალბათ თავი შეიკავოს და კარგად გამოიკვლიოს და კარგად გამოეძიოს. ეს მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად შეიძლება ეხებოდეს ქორწინების მერე, ვფიქრობ შეიძლება ყველაზე მეტად ეხებოდეს სწორედ აღსარებას. იმიტომ რომ ხშირად ფორმალობად გადაგვექცევა ჩვენ ესა და ვიცით რაღაცა სახელმძღვანელოა, სადაც ჩამოწერილია ცოდვები და ესე იგი ანბანის მიხედვით შეიძლება გადმოვიწერო ეს ცოდვები, მოვიდე და გაჩვენო ეს ქაღალდი და გითხრა რომ აი ბატონო, ეს ყველაფერი ეხლა ჩემი ცოდვებია და მე ჩვენც ასე ფორმალურად წამიკითხავ იმ ლოცვას და ასე გამოვალ და ფორმალურად მოხდება ჩემთვის ცოდვების შენდობა. სინამდვილეში აღსარება აბსოლუტურად სხვა რამ არის. აღსარება გახლავთ საკუთარი სულის გადმოღვრა და ამას აკეთებ ღმერთის წინაშე. მღვდელი მხოლოდ მოწმეა. ჩვენ მოსანანიებლად მღვდელთან არ მივდივართ. ჩვენ ღმერთთან მივდივართ, მღვდელი მოწმეა, იმიტომ რომ ორი მოწმის სახით უნდა დამტკიცდეს რაღაც. ესე არის სჯულში მოცემული და მღვდელი ამ მოწმობას ესე იგი შეიძლება ითქვას რომ ადასტურებს შენს სინანულის დამადასტურებელია ამ შემთხვევაში და მოქმედია, იმიტომ რომ ყველა საიდუმლოება მღვდლის ხელით აღესრულება და ის არის შეიძლება ითქვას იარაღი ღმერთის ხელში, რომლის მიხედვითაც ჩვენ რაღაც საღვთო მადლი უნდა მივიღოთ. აი რას ნიშნავს ეს, რომ შენ სულიერად უნდა გადმოიღვარო იქ, ამის შესახებ ვისაუბრებ ეხლა თქვენის ნებართვით, იმიტომ რომ
რაოდენ გაუგებარიც არ უნდა იყოს, აბა როგორ თქვა ახსარება ვიღაცა იტყვის, იმიტომ რომ აი მოვედი და არაფერი არ ვიცი. ან მინდა რომ რაღაც სრულყოფილი ახსარება თქვა, მაგრამ აი აქ რომ ვილაპარაკე სანამ გარეთ გავედი, კიდე ახალი გამახსენდა და კიდე მოსვლა და ეხლა უკვე მერიდება და ხო, მაგრამ ეს ჩამონათვალი ხო არსებობს, რომელსაც გადავხედავთ, მაგრამ თითქოს ბევრი ისეთი რაღაცა არის, მამაო, რაზეც თქვა იტყვი რომ აბა სხვანაირად როგორ. აი მაგალითად წაიკითხავ როკვა. ნუ აი თუ არ ვიცი, აი აქ რაზეა საუბარი, აი როგორ როკვაზეა საუბარი. ეს არის ჩვეულებრივი. ეს უკვე როცა დავკონკრეტდებით, მოდით მაშინ. კი ბატონო, დაგასტარეთ. ჯერ იცით რაზე ვილაპარაკოთ, რომ მოდი ასე ვთქვათ, სრულყოფილი ახსარება არ არსებობს. იმიტომ არ არსებობს, რომ მართლაც იქედან გამოსულს კიდევ რაღაცა გაგახსენდება. ეს გავს ძალიან კარგი შედარება აქვს ერთ მამას გაკეთებული, რომ როგორც არქეოლოგია დაახლოებით ესეთი პროცესია, რომ როცა ესე მიწას უყურებ, ცარიელს ხო არაფერი არ ჩანს, მაგრამ საკმარისია ერთი ფენა მოხსნა, რომ მაშინვე გამოჩნდება, რომ აქ თურმე ნასახლარი იყო, აქ შეიძლება აღმოაჩინო, რომ ადრე ამ სახლს ფანჯარა აქ ჰქონდა და კარი აქ ჰქონდა. კიდე რაღაცა ფენა არის მოსახსნელი, საჭირო რომ ჩახვიდე იმ სიღრმემდე, რომ აი სახლის საძირკველი სად არის, რაზეა დაფუძნებული ამ სახლის საძირკველი. ამიტომაც ახსარება ეს გამუდმებული პროცესია საკუთარი თავის შეცნობისა, საკუთარი ამ სულის გადმოღვრისა და რას გულისხმობს ეს სულის გადმოღვრა, დავიწყე რამდენჯერმე სულ გადამიხდა აზრი პატიებას ვითხოვ. ეს სულის გადმოღვრა გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ეხლა უნდა წარმოიდგინო ასეთი რამ. ის კი არა, რომ ანბანის მიხედვით რა ცოდვებია ჩამონათვალი და მათ შორის როკვა, რომელიც შესახებაც შეიძლება შინაარსაც კი ვერ ხვდებოდე რა არის ეს როკვა. არამედ აი ეხლა რომ მე ვიდგე თუნდაც ჩემი ოჯახის წევრების წინაშე, ჩემი ცოლის წინაშე, ჩემი შვილების წინაშე, ჩემი მეგობრების წინაშე და უცბად ვიღაცას კონდეს ყველაზე მეტად დამალული რაც არის ჩემში რაღაცა საქციელი, რომელიც მგონია რომ მარტო მე ვიცი და აღმოჩნდა რომ ვიღაცას ეს გადაუღია და აპირებს რომ ეხლა ეს უნდა გამოამჟღავნოს. აი რამ მდგომარეობაში ჩავარდები ამ დროს მე? როგორ შეიძლება რომ ამ ადამიანს დაუწყო ხვეწნა და ვედრება რომ ოღონდაც ეს არ გაამჟღავნო და მე ამას აღარასდროს აღარ გავაკეთებ. აღარასდროს აღარ გავიმეორებ. აი ეს არის ის რისიც ხრცხვენია, რაც შეგარცხვენს შენს ქმარშვილთან თუ ცოლშვილთან, შენს მეგობრებთან, საზოგადოებასთან, რაზეც ინატრებდი რომ ვაიმე ღმერთო, ოღონდაც ეს არ ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაში, ეს როგორ მომივიდა, ეს როგორ დამემართა. და არა ის რომ თქვათ იქ ანბანის მიხედვით პირველი ამპარტავნება წერეთ მოხდა და ხო იცით რა, აი ეწერა იქ წიგნში და ამპარტავნება გადმომწერე და იცი კი რა არის ეს ამპარტავნება, მაგრამ ის რაც იცი, მოდი იმაზე დაიწყე ჯერ ლაპარაკი. რაც გაწუხებს, რაც გამძიმებს. რა თქმა უნდა. და ეს არის სწორედ ამ სულის გადმოღვრა. სწორედ ეს უნდა გახსოვდეს იქ იმ წამს, რომ აი ეხლა მე ჩემი ცოლ-შვილის წინაშე ეს რომ გაამჟღავნოს, ვინმე სადღაცას მარტომ ჩუმად რომ ჩავიდინე თუნდაც, ფიქრში რომ ჩავიდინე, ფიქრში კი არ მოქმედებაში არ მომიყვანია მოქმედებაში, მაგრამ ფიქრში ჩავიდინე და აი ეხლა აი ეს ჩემი ფიქრი უნდა გამჟღავნდეს, თურმე ხმამაღლა უნდა ვიღაცამ გააჟღეროს, რომ აი მამა კახაბერმა ასე იფიქრა. და მე რა დამემართება ამ დროს. ამიტომაც მოვდივარ და ღმერთს ვეუბნები, რომ აი მე ასეთი ფიქრი მომეცა და კი არ მოვიშორე თავიდან. გავაგრძელე ეს ფიქრი და მრცხვენია ეხლა ამ ფიქრის. მრცხვენია საკუთარი თავის და მრცხვენია პირდაპირ შენს წინაშე და ამის აღიარება ნიშნავს იმას, რომ ღმერთისგან მოტივება, იცით როგორი არის, ადამიანის მოტივებისგან ძალიან განსხვავდება. ჩვენ ხომ ესე ვამბობთ, რომ კი მე შენთვის მიპატიებია ცოდვები, მაგრამ რაღაცა თქვა დანაშაული რაც ჩემს წინაშე ჩაიდინე, თუმცა კი ხანდახან მაინც გახსენდება. ერთი რომ კარგად ყური ამეწია კი იყო ღირსი. ან ცოტა მიმელანძღა კი იყო ღირსი. ხო გაიმეორე. ხო პატიო თქვა აღარც სამაგიერო, მაგრამ რაღაცას მაინც მიაყოლებს. მაგრამ მაინც მიაყოლებს, თუნდაც ფიქრში რომ ერთი რაღაცა ერთი კუთხეში დამეყენებინა უნდა მაინც ხა ესეთი რამ რო გააკეთა. ღირსი იყო ხო და ღმერთთან იცით როგორ არის, რომ თუ შენ ასეთი სინანული გაქვს და მე მინახავს ასეთი სინანული. მე მინახავს მძიმედ შემცოდე ადამიანი, რომელიც მოდის შენთან და ისე ტირის, მართლა ისე გადმოღვრის თავის სულს, რომ აი რაღაცა მძიმე ცოდვა ჩაიდინა და ის საერთოდ ანბანის მიხედვით არ გელაპარაკება, რომ იქ იცით ესე ეწერა და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს ჩამონათვალი მე შენს წინაშე მომეტანა. არა, ის რაც ჩაიდინა იმის შესახებ ილაპარაკა და ამაზე დიდი ახსარება არ არსებობს. ის ისეთ სინანულში იყო, რომ მეც ვტიროდ იმასთან ერთად. ახლა რომ მკითხოთ რომ შენ რაღა გატირებ და ვერაფერი, რა აი ეს არის ის საფრთხო
მადლი, რომელსაც მაშინ გრძნობ, კონკრეტულად იმ წუთში გრძნობ და იქედან გასული ადამიანი დიდ შენდობას, რაღაცა შემსუბუქებას გრძნობს ამ ყველაფრისა და ეს არის ნამდვილი და ჭეშმარიტი აღსარება და არა მისი ფორმალური ეს მხარე გამოვლინება, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად მოძღვრებით ვწოდავთ თამაში მინდა ყველა შენდობა ვთხოვო და მე პირდაპირ საკუთარ თავზე მიგანიშნებთ რომ ვწოდავ თამაში რომ რაღაცნაირად შეიძლება მივაჩვიოთ ადამიანები იმიტომ რომ ჩვენთვის ასე უფრო ადვილი იყოს რომ მოვიდა ჩამოარაკრაკა რაღაცა ტექსტი მე გავუშვი მოვიდა შემდეგმა ჩამოარაკრაკა და გავუშვი ეხლა პრაქტიკულ რჩევებზეც უნდა გადავიდეთ აუცილებლად და კიდევ ვიტყვით რამდენიმე ამბავს ახსარებასთან დაკავშირებით რომ როგორ უნდა ითქვას ეს ახსარება აი თუნდაც ის მძიმე ცოდვა რაც შენ ჩაგიდენე თუნდაც ის ფიქრის მიერი იყო თუ მართლა საქციელით იყო მე ყველას ურჩევ რომ ნუ დაკონკრეტდებიან რაღაცა დეტალებზე ნუ დაიწყებენ საუბარს ეს არ შეიძლება ეს შეიძლება დამაბრკოლებელი გახდეს არ შეიძლება იმიტომაც რომ თვითონ მოძღვარმაც ხომ უნდა დაიტიოს ეს ყველაფერი და ის დეტალიზაცია რაღაცა თქვა დაცემული ადამიანის ის რაც შენ გაწუხებს ერთი სიტყვით შეიძლება ეს ითქვას და არა მთელი ისტორია. დიახ, აი თუნდაც ახლა რაღაცა ვნებით დაცემულობაზე გასაგებია რომ ეს მართლა ძალიან დიდი თავშეკავებით და რაღაცა კონკრეტიზაცია არ ჭირდება. უნდა თქვა რომ აი რაღაცა შევწოდე ამ ცოდვით და რაღაცნაირად ეს შენი სინანული მე ღმერთი შენ შინაგანს ხედავს რა თქმა უნდა და ამისი გარეგნული მხარე საერთოდ არ არის საჭირო რომ ახლა იქ მოთქმით ტიროდე და სახეს იხოკავდე შეიძლება პირიქით ამ ემოციებმა გარკვეულ ხიბლში ჩააგდოს ადამიანი და უფრო ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ამიტომაც შენი შინაგანი სამყარო ეს უნდა გადმოღვარო ნამდვილად შენი სული ამ კუთხით რომ ის რაც გაწუხებს ამის შესახებ ისაუბრო, ოღონდ არ არის საჭირო რომ ეს მოხდეს დეტალურად. ეს იქნება ჩემი რჩევა ყველას მიმართ. არ არის ასევე საჭირო რომ ახსარების დროს ადამიანმა ბევრი ილაპარაკოს. უпростоრად მოყვეს ამბავი. ეს არ არის საჭირო. თუ მაგალითად მეზობელთან მომივიდა ჩხუბი, უნდა მივიდე და ვთქვა რომ იცით რა, აი მომივიდა კამათიან ჩხუბი მეზობელთან, მეგობართან თუ თანამშრომელთან, რა მნიშვნელობა აქვს. როგორც კი იწყებ დეტალიზაციას ამას, რატო მოხდა, ის გამო, რაღაცა დაკონკრეტებას, როგორც კი იწყებ ამას, იცით რა მდგომარეობაში აღმოჩნდები. თავის მართლების პოზიციაში დგები. იმიტომ რომ ამ ამბის მოყოლასაც იმიტომ იწყებ ჯერ ერთი რომ წარმოაჩინო რომ თლად ბოლომდე შენ კი არ ხარ დამნაშავე. იმან მოგაყენა პირველმა შეურაცხყოფა და შენ მერე ვეღარ მოითფინე. და რომ ვეღარ მოითფინე თქვათ ამას კი ნანოფ ახლა, მაგრამ დამნაშავე ის არის. და ამას როდესაც ამბობ ეს უკვე ახსარება აღარ არის. ეს თავის მართლებაა და ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ერთი რამ. როგორ მოხდა რომ ადამი დაეცა უпростоრად როგორ მოხდა ეს ვიცით, მაგრამ მიეცემოდა თუ არა მას შენდობა რომ ქონოდა სინანული. რა თქმა უნდა. ამის შესახებ არც კი განიხილება ეს, მაგრამ ნახეთ როგორია საუბარი ღმერთსა და ადამიანს შორის. როდესაც ის მოდის ღმერთი ცოტა ისეთი გამონათქვამია ეს უბრალოდ ადამიანური გონებისთვის რომ ადვილი მისაღები იყოს და გასატევი იყოს, ამიტომ ვამბობთ რომ თქვა ღმერთი მოვიდა თუ ღმერთი ყველგანაა ყოველთვის. რა თქმა უნდა. უბრალოდ ადამი შეიგრძნობს რომ თქვა ღმერთი ახლოს არის და იმალება. ნუ ჯერ ხო ასეთ უგუნურებაშია ჩავარდნილი რომ ადამიანი რო ფიქრობს რომ რაღაცას ჩუმად გააკეთებს და ამას ვერავინ ვერ გაიგებს. დაახლოებით ესია ადამიანის მდგომარეობა, ცოდვით დაცემის შემდგომ ის იმალება და ღმერთი ეკითხება სადა ხარ ადამ. რა თქმა უნდა მისი გეოგრაფიული მდებარეობა მას არ აინტერესებს, აინტერესებს რა მდგომარეობაშია სულიერად და ადამი პასუხობს რომ აქ ვარ და რომ გავიგე შენი ხმა დავიმალე, იმიტომ რომ შიშველი. და ღმერთი მიანიშნებს მას პირდაპირ რომ რატომ ესე იგი კითხვას ამას რომ უსვავს ეუბნება პირდაპირ რომ ის ناقოფი ხო არ ჭამე მე რომ აგიგრძალე. აი პირდაპირ ეუბნება რომ ამან უნდა თქვას კი ჭამე შევწოდე. ადამიანის პასუხი იცით რა არის? მე არაო, შენ რომ ხალი მომეციო იმან მაჭამა. ხო და აი ეს მდგომარეობაა ზუსტად რომ მე რომ წყობიდან გამოვედი იმ ჩემი მეზობლის, მეგობრის, თანამშრომლის, ცოლის, ქმრის რა მნიშვნელობა ვიღაცის ბრალია და ამიტომ გამოვედი წყობიდან. და ამიტომ მეც უკვე ხო წარმოგიდგენიათ ესე იგი რომ აი აუცილებლად ეს გადაბრალება მიგვიყვანს იმ მდგომარეობამდე რომელი მდგომარეობასაც ქვია ადამიანისეული მდგომარეობა რომ ესე იგი საბოლოო ჯამში ღმერთს ვადანაშაულებთ საკუთარი თავის ნაცვლად ღმერთამდე მივდივართ ამ დანაშაულებაში რომ ეუბნებით რომ აი შენ რომ ცოლი მომეცი იმან მაჭამა აგერ აი ესეთი ანჩხლი მეზობელი როა რომელმაც ესე იგი არ გაითვალისწინა რაღაცა ჩემს ესე იგი სადარბაზო არ გამოხვეტა თავის დროზე მე რატო არ გამოუხვედა იმას თუ დაავიწყდა ანუ ყოველთვის რაღაცა სხვაში პოულობ დანაშაულს ამიტომაც უნდა ვთქვათ რომ აუცილებლად უნდა
გქონდეს ადამიანს ესე იგი ჩამოყალიბებული აზრი რომ თქვა ის რომ იჩხუბე ის რომ თქვა ვერ შეიკავე თავი ის რომ თავშეუკავებელი ყავი და ასე შემდგომ და არავითარ შემთხვევაში არ დაიწყო ამის დეტალიზაცია თორემ გადადიხარ თავის მართლებაში რაც შეეხება ჩამონათვალი იმდენია სვირფასო ქეთი რომ იმას ეხლა რომ მივყვეთ ჩვენ სათითაოდ იმის განხილვას მე ვფიქრობ რომ არც კი შეიძლება იმიტომ რომ ამ ცოდვების ახსნა განმარტებაც არ შეიძლება საერთოდ იმიტომ რომ ადამიანს შეიძლება წარმოდგენა არ ქონდეს რაღაც ცოდვაზე და ინტერესში ჩააგდო ხო ამიტომაც ჩვენ ამის განმარტებისგან ყოველთვის თავს ვიკავებთ აი უნდა დაიწყოს ადამიანმა პირველი ნაბიჯი გადადგას იმით რომ თვითონ ესე იგი რაც აი მის სულში რაღაცა ესე დუღს და ესე წარმოიდგინოს რომ ეს რო გამჟღავნდეს ახლა ამ საზოგადოების წინაშე ესე იგი რა მდგომარეობაში ჩავარდება და ის მდგომარეობა წარმოიდგინოს და ამ მდგომარეობიდან გამომდინარე თქვა სახსარება და ნუ იქნება რაღაცა დეტალიზაცია იმ ცოდვებისა და მთავარი არ გქონდეთ ამის შიში აი თქვენი საუბრის შემდეგ მე მგონი შიში არ უნდა გქონდეთ იმიტომ რომ გაუჩნდება სურვილი რომ ყველას გვაქვს ხო რაღაცა მსგავსი ეხლა წარმოიდგინეთ ასეთი რამ რომ მღვდელს დაედგინა ისა უკაცრავად ღმერთს დაედგინა ანგელოზი აღსარების ჩასაბარებლად იქ შიში ნამდვილად გექნებოდა იმიტომ რომ ანგელოზმა როგორ უნდა გაგიგოს ცოლს რო ეჩხუბი ან ქმარს იმიტომ რომ მას არც ცოლი ყავს და არც ქმარი და შენ ახლა ყველა შემთხვევაში ისეთი დამნაშავე ხარ და მოძღვარი არის ადამიანი მე ზუსტად თქვენნაირი ვარ რა თქმა უნდა ზუსტად ისე როგორც თქვენ რამდენჯერ მე მამხილა ვიღაცის აღსარებამ იმიტომ რომ იმ დღეს ზუსტად ისე მოვიქეცი შეიძლება სახლში ან უყურადღებოთ ან სიყვარულოთ ან რაღაცნაირად და არ მივაქცი ამას დიდი ყურადღება და აგერ მოვიდა ადამიანი აღსარებად მეუბნება რომ აი ესე მოვიქეცი დღეს და მე გამახსენდა რომ მეც ხواسე მოვიქეცი და ამას რო არ ეთქვა ხო გადამავიწყდება ეს რაც შეეხება დასრულ ადამიანებს და რაც შეეხება ბავშვებს ჩვენ მათ ვაზიარებთ ნათლობის შემდეგ ხო 40 დღის შემდეგ და რაც შეეხება აღსარებას აი მშობლები ხანდახან თქვა აძალებენ ესე დამინახია რომ აი უთხარი მამაოს და აი რა ასაკი არის აი ეს ყველაზე მეტად მე ძალიან წინააღმდეგი ვარ ამ ყველანაირი დაძალების მინდა გითხრათ არა მარტო აღსარებასთან მიმართებაში ზოგადად ადამიანის ესე ძალით შეიყვანო ეკლესიაში და ხელება მოგრეხილი ეს რომ საჭირო იყოს ღმერთი იზავდა ამას ჩვენი მოვალეობაა ქადაგება და დანარჩენი ადამიანის გულზეა გახსნის ისა თავის გულს ერთი საინტერესო ამბავია რომ სოთოშორის დასავლეთის ეკლესიებში კათოლიკურ ეკლესიაში უფრო ესე გავრცელებული ცნობილი სურათია ქრისტე აკაკუნებს კარზე და ამ კარს ესე იგი ვინც ხატავდა ამ ხატს ბავშვმა უთხრა რომ მამაო სახელურის დახატვა დაგავიწყდაო და უთხრა რომ არაო არ დამავიწყდაო ამ კარს სახელური მხოლოდ შიგნიდან აქვსო ქრისტე აკაკუნებს და გააღებ თუ არ გააღებ შენი გადასაწყვეტია ამიტომაც იქ ბავშვთან მიმართებაში რაც თქვენ გკითხეთ კეთი ეს არის ძალიან ინდივიდუალური, იმიტომ რომ შეიძლება 5 წლის ბავშვი ნახო, რომელიც ესე დიდი ადამიანივით უკვე ლაპარაკობს დაზრუნებს და შეიძლება 10 წლის ანახო, რომ ისეთი პატარა და ბავშვურია, მას რაღაცა ისეთ თემებზე ვერ დაელაპარაკები. ეს შეფასება უნდა მოხდეს ოჯახის მიერ და მოძღვრის მიერ, რა თქმა უნდა, თუმცა კი ჩვენ მივაჩვიოთ უნდა ბავშვები. და ჩვენივე მაგალითით ვასწავლოთ. პირველ რიგში ჩვენი მაგალითი არის ყველაფერი და ამის შემდგომ მივაჩვიოთ უნდა იმას, რომ მოძღვართან ურთიერთობა დაიწყონ. თუნდაც იმ დონეზე რომ რაღაცა საკვირაო სკოლები არსებობს ეკლესიასთან და იქ მოძღვარი ნახონ, იქ რაღაცა გასაუბრება იქნება, იქ რაღაცა ერთად თუნდაც ფოტოს გადაღება იქნება და მიხვდეს რომ ეს რაღაცა ბუა არ არის, რომლითაც შეიძლება შეაშინო ადამიანი და უთხრა რომ ეხლა თუ ჭკვიანად არ მოიქცევი მე შენ მოძღვართან პირიქით ეს ეკლესიაში წასვლა უნდა იყოს დღესასწაული როდესაც მშობელი მიდის თან უნდა გაიყოს პატარაც და ნამდვილად ეს დამოკიდებულება უნდა იყოს და იქ უკვე ჩვენ შეიძლება ვიწყებდეთ ამ საუბრებს როდესაც ბავშვები მოდიან ესე იგი დედმამის ნაკარნახევი ტექსტებით მე ამისი ძალიან წინააღმდეგი ვარ და ვეუბნები რომ მოდი გადაყარეთ ეს ფურცლები და ჩვენ ისე ვილაპარაკოთ და ყოველთვის ვიწყებ ასე საუბარს რა თქმა უნდა ესეც გამოცდილი მოძღვრებისგან ვიცი და ჩემით არ მომიგონია ვიწყებ ყოველთვის ასეთ საუბარს რომ აი ახლა დავფიქრდეთ ჩვენ ესეთ რამეზე რატომ დავდივართ ეკლესიაში გვინდა თუ არა ქრისტესთან მეგობრობა ნუ ბავშვებმა არიციან ამის შესახებ მე ვუხსნი რომ აი რატომ გვინდა ეს მეგობრობა გვინდა თუ არა საერთოდ მოკლედ ამ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი და თუ გვინდა როგორ შეიძლება მაგალითად რომ უზრდელი და ზრდილობიანი ადამიანი მეგობრობდნენ ვერ იმეგობრებენ იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ბარიერი ყოფთ რომ ამის უზრდელობას ეს რომ შინაგანად ეს ძალიან აწუხებს და ყოველთვის დისტანციას დაიკავებს რა როგორ შეიძლება ვთქვათ მატყუარა და მართალი კაცი ერთად ხო აი ვერა ერთად რაღაცნაირად კი ზრდილობის ნორმას არ უღალატებ გამარჯვებასაც ეთყვი და მოიკითხავ მაგრამ ვერა ამიტომ ვეუბნები რომ
აი თუ გვინდა ქრისტესთან მეგობრობა, მაშინ უნდა გავხდეთ ისეთი, როგორიც იყო ქრისტე. და როგორი იყო ბავშვობაში ჯერ ეს ვთქვათ, აი შენ სასაკში რასაკეთებდა, მშობლებს უჯერებდა. აი ეს შენი პირველადი მოვალეობა რაც არის ის უნდა შეასრულო, ეს არის შენი მცნება, რომ მშობლებს უნდა დაუჯერო. მასწავლებლებს რა მოსწავლე ქვია სახელად, ესე იგი უნდა ისწავლო. ისწავლო, კი ბატონო. მამა კახაბერ, რა სასიამოვნოა თქვენთან საუბარი და როგორ გული მწყდება, რომ ეს დრო ძალიან სწრაფად გადის. ჩვენი დრო თუ ამოიწურა. ჩვენი დრო ამოიწურა დღეს. შემდეგ ორ შაბათს უკვე განვაგრძობთ ამ ძალიან საინტერესო თემებზე საუბარს, ასე რომ უნდა დაგემშვიდობოთ. ასე რომ სამწუხაროდ ჩვენმა ახალმა პატრიარქმა ერთი სიტყვით უწმინდესმა და უნეტარესმა შიომ ბრძანა ასეთი რამ, რომ ეკლესიის კარები ფართოდ უნდა გავაღოთ და ეკლესიის კარები მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ფართოდ იყო ღია, მან მოგვიწოდა უფრო მეტად სამღდელოებას, რომ მივიდეთ ყველას გულის კართან, რომ აი ამ ფართოდ გაღებულ კარში შემოვიყვანოთ და ჩვენ ეს შანსი გვეძლევა თუნდაც ამ ტელევიზიის საშუალებით და მადლობა თქვენ მოწვევისთვის. თქვენ მადლობა. თქვენ მადლობა.